გამარჯობა ხალხო, მოგესალმებით. დაგიბრუნდით მოდი ახალი ვიდეოთი. ისეთი არაფერი არის, პატარა ვლოგი იქნება. დღეს უნდა გავაძლიერო ჩემი კომპიუტერი, ახალი ოპერატიულები უნდა ვიყიდო. ეყენია 16-იანი და ჩავაყენე 32-იანს რა. ახოთ, რაღაც სხვა ნაწილებიც მაინტერესებს, გაგრილება, кейსის ფანები და ესეთი რაღაცები რა. ახოთ ახლა რო ვიყიდი, გაჩვენებთ რა როგორ იქნება და მე დამონტაჟების მომენტებსაც გადავიხებ რა, როგორც შეიძლება. მოკლედ ხალხო უკვე ვიყიდე, ვიდეო არ სახლისკენ. ჩავაყენებ. და ერთი სული მაქვს, დავტესტო როგორი არის და რას იზამს რა. მაგერ ეს არის ხალხო. 3600 MHz, 32-იანი, 216-იანი. ეს ხალხო და ეს არის ახლები, აი ძველები აგერიებს. რო ჭყიპინებს ეგ არის ჩემი თუთიყუში, მაგათაც გაჩვენებთ მე. რო ლაპარაკობ არ უყვარს. ხა ჩავაყენებ ამათ. აი ასე ჯობია შემომატრიალო, აბა. 3 2 1 თუ არა ვფეთქდი, კარგი იქნება. ჩაივთო. და ამაზეა ხალხო, მაგრამ ამას ფერს შევცვლი, თორე ეს არ მივასწრა. ბევრი რამე არ შესაძლოა ამ კომპიუტერში, გაგრილებიდან დაწყებული ფანებით დამთავრებული. ესენი ხალხო. ესენი არიან ისინი რომ არ ისვენებენ და ვიდეოს არ მაღებინებენ. ბიჭო. მოკლედ ახლა ჩავწერე სპეციალური პროგრამა თვითონ აი ამ ჩემი ოპერატიულების მოყვება და შეგიძლია სხვადასხვანაირად გაანათ როგორ ჩვენ გინდა მაგალითად ახლა ეს რამდენი ტემპერატურაზეა მაგის მიხედვით ეს კიდე რაღაც RGB არის აი ასეთი თამაშობს აი ეს არის აი ეს რაღაც ასე შვება ну მოკლედ თამაშების ზუსტად გავტესტავ რას იზამს კაი მოდი ახლა ცოტას ვითამაშებ ნახოთ რა ხდება რა შვება საერთოდ როგორ დაიწვირთება როგორ ხოჭე იქნება და მაგის მიხედვით რა ყველაფერი ისმის კარგად იმედია წავედით თავა ну მოკლედ მეგობრებო ასე თუ ისე კაი გამოდგა და კარგი არის და ვისაც მსგავსი რაღაცები მოგწონთ გამოიწვიეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.